მოგესალმებით საღამომშვიდობის თვითმასო ტელემაყურებლებო, დღეს სამშაბათია და ტელეკომპანია TV12-ის ეთერში ტრადიციულად გადაცემა მოგვერდის დროა. დღეს განსხვავებული ფორმატით წავიყვანთ გადაცემას, მე ვიქნები წამყვანი, ხოლო ჩემი სტუმარი იქნება ბატონი პაატა ურიაკოფელი. შეგახსენებთ იმას, რომ გასულ კვირას ბატონ პაატას 7 აპრილს ჰქონდა იყო მისი იუბილე, ხოლო 8 აპრილს გამართა მის სახელობის ტურნირი ქართულ ჭიდაობაში. მიმოვიხილავთ ჭიდაობის შედეგებს, ტურნირის შედეგებს, დადების და უარყოფის შედეგებზე ვისაუბრებთ, ასევე მიმოვიხილავთ ბატონ პაატა ურიაკოფელის ავტობიოგრაფიას. თუ საიდან წამოვიდა და რა გზა განლო ამ ყოველივეს, ბატონ პაატა საიდან წამოვიდა და რა გზა განლო ამ ყოველივეზე, ჩვენ ვისაუბრებთ მისი სიუჟეტიდან გავიგებთ ამ ყოველივეზე მის შედეგებს. საკუთარ თავზე აღებული მოვალეობები და მომავალი თაობებისადმი პასუხისმგებლობა აქცევს ჭეშმარიტ მოღვაწედ. რთულია ხვედრი კაცისა, რომელსაც ბედის მწერალმა ეროვნული საქმეების კეთების ცეცხლი აუგიზგიზა გულში. ასეთი ადამიანები გაუტეხელი შემართებითა და ჯიუტით ავდაჯერებით დაისახავენ ხოლმე ერთი შეხედვით თითქოს და მიუღწეველ მიზნებს და ლელოც გააქვთ ჩამომავლებაზე ზრუნვის მოტივითა და სახელით. ასეთი კაცია პაატა ურიაკოფელი. საქართველოს შუაგულში დაიბადა. იქ სადაც ქართლს გზად და ხიდად გაუშლია მძლავრი მკლავები ამერიმერის შესაკრებად, ხაშურის რაიონის სოფელ ოსიაურში. აქ, ამ სოფლის ორღობეებში დავას კაცთა მისი ლაღი ბავშობა. ამ ნახერხმოყრილ საჭიდაოზე აჟრია მუდას ისხში წინაპართა ფესვებიდან მოწვდილი სიყვარული ქართული ჭიდაობისა. აქ იგემა პირველი ტკივილი დამარცხებისა, პირველი სიხარული გამარჯვებისა და გულშემატკივართა აღტაცებით მოგვრილი სიამეც. პაატა ურიაკოფელი დღემდე თვლის, რომ ქართული ჭიდაობა ქართველში გენეტიკური კოდის დონეზეა ჩაწერტილი და სწავლა არ ჭირდება. მოჭიდავე თუნდაც გაუწვრთნელად, იქვე მოედანზე იხსენებს საუკუნეების მანძილზე სისხლში დალექილ სიბრძნეს ორთაბრძოლებისას. თავადაც ქართული ჭიდაობა ჭიდაობაში ვისწავლეო. პაატა ურიაკოფელმა ოსიაურის საშუალო სკოლის 8 კლასის დასრულების შემდეგ სწავლა თბილისში, ოლიმპიური რეზერვების სპორტულ სკოლა-ინტერნატში განაგრძო, სადაც თავისუფალი სტილი ჭიდაობას ეუფლებოდა. ზაფხულის ყოველ შაბათ კვირას კი ოსიაურისა და ვაყის საჭიდაოებზე, სახალხო დღესასწაულად ქცეულ ქართული ჭიდაობის ტურნირებზე გამარჯვებას გამარჯვებაზე ზეიმობდა. ლამაზი ილეთებით, დახვეწილი ტექნიკით და გაუტეხელი შემართებით ჭიდაობამ პაატას მოკლეხანში მრავალი გულშემატკივარი და ქომაგი შესძინა. ისინი, ვინც წლების შემდეგაც სიამოვნებით სიამაყით იხსენებენ მის მოგვერდებსა და სარმებს. პაატა ურიაკოფელი მრავალშვილიან, ტრადიციულ ოჯახში აღიზარდა. 4 დის საფიცარი ძმა. მამა პავლე ურიაკოფელი ახალგაზრდობაში თავადაც კარგი მოჭიდავე ყოფილა. დედა თავადის ქალი ნარი ყიფიანი დიმიტრი ყიფიანი შთამომავალი გახლავთ. ქართული კაცის ნათქვამია, ყველაფერი ნაადრევი კარგია სიკვდილის გარდაო. ადრეულ ასაკში იქორწინა პაატა ურიაკოფელმა მშვენიერ ლია ელბაქიძესთან. მათ დიდ სიყვარულს შეუწონელ ტკივილად, ვაჟი თორნიკე და სხივნათელ სიხარულად ქალიშვილი მანანა შეედუღაბა. ახლა პაატას იმეც ლომის ბოკრებივი ჩვილიშვილები აფრთიანებენ, მომავალი ფალავნები. ერთ განსაკუთრებულ დღეს იხსენებენ მისი ჭიდაობის ქომაგნი. პაატა 18 წელს მოტოციკლით საავარიო შემთხვევისას დაშავდა და ბარძაყის ძვალი გადაუტყდა. ოპერაციისა და ხანგრძლივი მკურნალობის შემდეგ ჭიდაობის ტურნირზე ყავარჩინებით მხარში შემდგარი მეგობრების დახმარებით ჩასულს გულმა ვერ მოუთმინა და ჭიდაობა მოისურვა. მსაჯები და მწვრთნელები სასტიკად შეეწინააღმდეგენ მის სურვილს. იქვე დამსწრე მისი ქირურგი კი დამუქრებია კიდეც, დაკოჭლდები და ვეღარაფრით გიშველიო. სპორტულმა ჟინმა თავისი გაიტანა და მარჯვენა ფეხი ტრავმირებულმა, საჭიდაოზე ყავარჩინებით ჩასულმა ახალგაზრდამ
იმ საღამოს 1990 წლის 7 ივლისს 6 შეხვედრა სუბტაქტებით მოიგო. იმ დროისთვის ბეჭდაუდებელი ფალავნები მძიმე წონაში ძმები იური და ოლეგ ბაბანასოვები დაამარცხა და 2300-300 მანეთი ფულადი პრიზით ისევ ყავარჯნებზე შემდგარი დაბრუნდა სახლში, გაოგნებულ დედასთან და მეუღლესთან. პაატას განსაკუთრებით ეძვირფასება 27 წლის წინ ლამაზი ტექნიკური ჭიდაობისთვის მიღებული ეს თასი. რჩეულთ, ძიმე გამოცდის ჩაბარება უწევთ ხოლმე ცხოვრების წინაშე. წმინდა ფოლადი ხომ ყველაზე მხურვალე ცეცხლით იწვრთობა. 20 წლისამ სიყრმის შულს გაატანა საგზლად იმ ქვეყანაში სიხარულიც, გულიც, იმედებიც. მაგრამ გაუსაძლისი ტკივილიდან თითქოს ფენიქსივით აღდგა და წუთისოფლის მდინარებას ახალ სიცოცხლესთან ერთად ახლა უკვე ბათუმში მიყვა. დაიბადა მისი ერთადერთი ქალიშვილი, მანანა ურიადმყოფელი. 1996 წლიდან ბათუმში საცხოვრებლად გადასული პაატა ურიადმყოფელი სხვადასხვა სფეროში მუშაობის პარალელურად სულ ფიქრობდა აჭარაში ქართული ჭიდაობის დაფუძნებაზე. მეგობრებთან, გენანდი გელაძესთან, ლევანდა ზაურპაქსაძეებთან ერთად 2004 წლის 23 ნოემბერს გიორგობას დიდი ხნის ოცნებაც აიხდინა. პირველად და პირველმა საქართველოს ისტორიაში აჭარაში ქართული ჭიდაობის ფედერაცია დაარსა და იქიდან მოყოლებული დღემდე უანგაროდ ემსახურება სპორტის ამ ძირძველი სახეობის ტრადიციების აღორძინებასა და განვითარებას. ქართული ჭიდაობის ფედერაციის დაარსებაში ლომის წილი მიუძღვის ამ ადამიანთა დახმარებას, მაშინდელ განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრს არჩილ გეგენავას, მის მოადგილე არჩილ დოლიძეს და ზურაბ უკლებას ბრძანა პაატა ურიადმყოფელმა, ასევე ძიუდოს მწვრთნელ სულიკო ფეიქრიშვილს, რომელიც თავისი მოჭიდავეებით შეგვეშველა ახლა დაარსებულ ფედერაციას. პირველმა პრეზიდენტმა პაატა ურიადმყოფელმა ისეთი მყარი საფუძველი დაუდო აჭარაში ქართული ჭიდაობის ტრადიციას, რომ საშვილიშვილოდ გაძლიერდება ეს ფესვები და ახლა ახალ-ახალ კლორტებსაც იყრის. აჭარაში ქართული ჭიდაობის უკვე 6 სექცია მუშაობს: ბათუმში, ქედაში, ხულოში, ხელვაჩაურსა და შუახევში. აქ ამ რაიონებსა და სოფლებში ახალგაზრდა თაობა ეწაფება ეროვნული კულტურის გამორჩეულ ფენომენს, ქართულ ჭიდაობას და ნახერხმოყრილ მოედნებზე ხშირად ტიტულოვანი ფალავნებიც ასპარეზობენ. ბუნებით დაუდეგარ პაატა ურიადმყოფელს რამდენჯერმე უამინდობისას შუახევის სოფლებში, ოლადაურსა და გამონათლებში თოვლიან მოედანზეც კი გაუმართავს ტურნირები თურმე. მაძიებელი ადამიანი ერთ საქმეზე ვერ შეჩერდება. პაატა ურიადმყოფელმა 2007 წელს ქართული ტექსტილის მანუფაქტურა დააარსა შუახევში, თუმცა საწარმო ვერ იმუშავა და ძვირფასი დასგა დანადგარები მეუფე სპირიდონთან შეთანხმებით პაატამ და მისმა პარტნიორმა გიორგი ჯიქიამ შუახევის უმაღლეს სასულიერო სასწავლებელს სტუდენტთა პრაქტიკული დახელოვნებისთვის საჩუქრად გადასცეს. სხვადასხვა იდეების მაძიებელმა ფალავანმა 2008 წელს ფედერაციის პრეზიდენტობა დიდი ხნის მეგობარსა და თანამოაზრეს ჯემალ წულუკიძეს შესთავაზა. მეგობრულმა მხარში დგომამ და ჯანსაღმა განსჯამ ერთობლივად ბევრი სასიკეთო საქმე გააკეთა. პაატა ურიადმყოფელის ინიციატივით და კოლეგების ჯემალ წულუკიძის, გოგი ბიწკინაშვილის, სიმონ მაისურაძის, თემურ წამალაშვილის, გურამ პეტრიაშვილის მხარდაჭერით მათ ერთად აიმაღლეს ხმა ქართული ტრადიციული საჭიდაო ჩოხის სახის შეცვლის წინააღმდეგ. მოჭიდავეებიც აიყოლიეს და მას ძველი ტრადიციული სახე დაუბრუნეს. დაარსეს აჭარის ქართული ჭიდაობის საერთაშორისო ტურნირის ტრადიცია, სადაც რამდენიმე ქვეყნის სპორტსმენებს იწვევენ. 2011 წელს პაატა ურიადმყოფელი სამუშაოდ თურქეთში წავიდა, თუმცა საყვარელი საქმისთვის დამღლელი სამსახურის შემდეგაც პოულობდა დროს. ქართული ჭიდაობა საინტერესოდ გააცნო და შეაყვარა თურქეთის ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტს, თურქეთის ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტს იბრაჰიმ ოზდეკის, თურქული ჭიდაობის მსოფლიო ფედერაციის პრეზიდენტს, ანთაქიის მერს ლუთფერ სავაშის და თურქეთის სპორტის მინისტრის მოადგილეს დღევანდელი ართვინის მერს მემედ ხოჯა ტეფტის. თურქეთში ყოფნისას ამ პატრიოტ და გულიან ადამიანს თანამემამულეთა გასაჭირის გაზიარებისთვის და გულშემატკივრობისთვის იქაურმა ქართველმა ემიგრანტებმა უშტატო კონსულიც შეარქვეს. პაატა ურიადმყოფელის დასახული გეგმა, თურქეთში ქართული ჭიდაობის ფედერაციის შექმნა,
ჯერხანობით განხორციელებელი დარჩა, მაგრამ მან იმდენი მიაღწია დაუღალავი მცდელობით, რომ საქართველოს სახელით ეროვნული ქართული ჭიდაობის ფედერაცია მონაწილეობას ღებულობს თურქეთში მსოფლიო პირველობაზე თურქულ აბაჭიდაობაში უკვე 7 წელია. აჭარის საერთაშორისო ტურნირზე თურქი მოჭიდავეებიც რეგულარულად მონაწილეობენ და ქართულ სპორტსმენებსაც იწვევენ იქ საჭიდაოდ. ჩვენი ფავანები წარმატებულად ასპარეზობენ და ოქროს მედლებსაც მოიპოვებენ ხოლმე. აჭარის ქართული ჭიდაობის პრეზიდენტმა ჯემალ წულუკიძემ ირანის ეროვნული ჭიდაობის ფედერაციასთანაც მეგობრული ურთიერთობა დაამყარა და მისი პრეზიდენტი ჰადი არაბი უკვე რამდენიმე წელია ირანულ ტურნირებზეც იწვევს ქართველებს. მიმდინარე წელს ფედერაცია გერმანიაში მიემგზავრება ევროპის პირველობაზე. მრავალფეროვანი და მრავალწახნაგოვანია პაატაური ადმყოფელი შრომითი ბიოგრაფია. 1991-1993 წლები ოლიმპიური სასწავლებლის დასრულების შემდეგ იგი ხაშურის მუნიციპალიტეტის სოფელ ხცისის საშუალო სკოლის ფიზკულტურის მასწავლებელი იყო. 1995-1995 წლები ქალაქ თბილისი ვაკის რაიონის საკუთრების დაცვის პოლიციის თანამშრომელი. 1996-1999 წლები ქალაქ ბათუმი კერძო დეტექტივის თანამშრომელი. 1999-2006 წლები ბათუმის სასტუმრო წერეთლის ადმინისტრატორი. 2003-2004 წლები ბათუმის სასამართლოს დაცვის თანამშრომელი. 2003-2004 წლები ბათუმის ცენტრალური ბაზრის დაცვის თანამშრომელი. 2004 წელს აჭარის ეროვნული ქართული ჭიდაობის ფედერაციის დამფუძნებელი და ფედერაციის პრეზიდენტი. 2008-2010 წლებში ქალაქ ბათუმის სასპორტო სკოლის ქართული ჭიდაობის მწვრთნელ მასწავლებელი. 2009-2010 წლები ქედის მუნიციპალიტეტის სასპორტო სკოლაში ქართული ჭიდაობის მწვრთნელი. 2008 წლიდან დღემდე პაატაური ადმყოფელი არის აჭარის ეროვნული ქართული ჭიდაობის ფედერაციის პირველი ვიცე-პრეზიდენტი. 2012 წლიდან მუშაობს ბათუმის სასპორტო სკოლაში ქართული ჭიდაობის მწვრთნელ მასწავლებლად. მრავალწლიანი განშორების შემდეგ ადგილის დედამ და კერის სიყვარულმა პაატაური ადმყოფელი საკუთარ სოფელში უკვე სხვა მისიითა და გეგმებით ჩაიყვანა. პაატას კარგად ახსოვდა ადამიანი, რომელმაც თავის დროზე ჯერ კიდევ 15 წლის ყმაწულში კარგი მოჭიდავე ამოიცნო და სოფლის კეთილმოწყობილი ღია ტიპის მოედანი 1987 წელს სწორედ მისთვის ააშენა. ეს ადამიანი მაშინდელი კოლმეურნეობის თავმჯდომარე, წარმოშობით ვაყელი, ტარიელ გაგნიძე იყო. 22 საჭიდაო მოედანს, რომ ტარიელ გაგნიძის სახელი მინიჭებოდა, ამ სრული დაწყებული ურთიერთობა ხაშურის სპორტულ საზოგადოებასთან უფრო სარენტერესოდ წარიმართა. თანასოფლელი და ძველი მეგობარი ბაჟა ენჯიბაძე ფედერაციის პრეზიდენტს ჯემალ წულუკიძეს გააცნო. ბაჟა ენჯიბაძე აჭარის ეროვნული ქართული ჭიდაობის ფედერაციის კოორდინატორად დაინიშნა ხაშურის მუნიციპალიტეტში, ხოლო 22-ის მკვიდრს გოდერძი მახარაშულს სამთვიანი გადამზადების შემდეგ ქართული ჭიდაობის მწვრთნელის ლიცენზია მიენიჭა. პაატაური ადმყოფელმა სთხოვა ჯემალ წულუკიძეს, რომ სოფელ ოსიაურში წელიწადში ერთხელ ერთი ტურნირი აჭარის ფედერაციის სახელით ჩაეტარებინათ ხაშურის სასპორტო სკოლასთან შეთანხმებით. რის თაობაზეც ხაშურის გამგებელმა, სასპორტო სკოლის ხელმძღვანელმა და ჯემალ წულუკიძემ თანამშრომლობის მემორანდუმს მოაწერეს ხელი. 2016 წლის 28 მაისს ოსიაურის საჭიდაო მოედანზე მეორე მსოფლიო ომში ოსიაურისა და ახალსოფლის 125 დაღუპული გმირის ხსოვნის ტურნირი ჩატარდა. პარალელურად დიდი ხნის წინ პაატა შეუთანხმდა ბატონ მათე ტაკიძეს, წარსულში აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის მინისტრს, ამჟამად კი თბილისის პროფესიული კოლეჯის სპექტრის დირექტორს, რომ სოფლის სკოლისთვის სპეციალური მემორანდუმი შეექმნათ და ხელმოწერით დაედასტურებინათ, რომ ოსიაურის სკოლის ყველა კურსდამთავრებულს სურვილის შემთხვევაში პროფესიულ კოლეჯში გაეგრძელებინა სწავლა უფასოდ, დასაქმების პერსპექტივით. მოგეხსენებათ, სიკეთე გადამდებია და მათე ტაკიძემ და ოსიაურის საჯარო სკოლის დირექტორმა შეთანხმებას საზეიმოდ მოაწერეს ხელი. მოგვიანებით პაატაური ადმყოფელმა ამ დღის შესახებ ბრძანა: ჩემს ცხოვრებაში არასოდეს დამავიწყდება და ათმაც პასუხისმგებლობას მაკისრებს ოსიაურის ქართულის მასწავლებლის ყოფილი დირექტორის ნათელა ჭანკოტაძის სიტყვები.
ამის შემდეგ ბავშვებს თქვენს მაგალითზე გავზრდით, თუ როგორ არ ივიწყებთ მშობლიურ სოფელს, აქედან დიდი ხნის წასული შვილი. პაატა ავადმყოფელის ინიციატივით 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპული ოსი აურელი ზაზა მახრაშვილის ხსოვნისადმი მიძღვნილი ტურნირი ტრადიციად დამკვიდრდა. ჯემალ წულუკიძესთან შეთანხმებით, პაატას ინიციატივით მსოფლიოს პირველობაზე თურქეთის რესპუბლიკაში ნაკრებში ერთი ლიცენზია ოსი აურელი მოჭიდავეებისთვის დამტკიცდა. ხაშურის გამგებელს და სასპორტო სკოლის დირექტორს გადაეცა წერილობითი დასტური, რომ ყოველ წელს საჩუქარია ერთ ოსი აურელ სპორტსმენზე ლიცენზია მსოფლიოს პირველობაზე თურქულ აბაჭიდაობაში მონაწილეობის მისაღებად. შარშან აჭარის ქართული ჭიდაობის ფედერაციამ ოსი აურელი ვახტანგ მეტილიშვილი წაიყვანა ამ ტურნირზე, რომელმაც სამი შეხვედრა მოიგო და მსაჯების არაკეთილ სინდისიერად მოპყრობის გამო მეოთხე შეხვედრა წააგო. პაატა ავადმყოფელმა პირადი ინიციატივით, ფედერაციასთან შეთანხმებით, აჭარაში გაზეთ აჭარა პრესისა და ტევე-12-ის დამფუძნებელთან, ბატონ ჯემალ მეგრელიძესთან მოილაპარაკა, რომ ქართული ჭიდაობის შესახებ ყოველკვირეული გადაცემა გაეკეთებინათ. ჯემალ მეგრელიძემ უსასყიდლოდ დაუთმო ქართული ჭიდაობის თემას დრო და გადაცემა მოგვერდი პაატა ავადმყოფელთან ერთად ყოველ სამშაბათს საღამოს 6 საათზე პირდაპირ ეთერში გადის. ამ გადაცემაში საუბარია მოქმედ და ქვეყნისაგან დავიწყებულ საქართველოს ლეგენდარულ სპორტსმენებზე, ქართული ჭიდაობის ისტორიაზე. როგორც სხვა არაერთი ინიციატივას, პაატას ამ წამოწყებასაც ქართულ სატელევიზიო სივრცეში ანალოგია არ აქვს. ქართულ ჭიდაობას აქამდე მთლიანი გადაცემა არასოდეს დათმობია. საქართველოს პატრიარქის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ინიციატივამ შექმნილიყო საგვარეულო კავშირები, პაატა ავადმყოფელი აღაფრთოვანა და მიზნად დაისახა. მოგვარეები შეეკრიბა, საგვარეულო ხატი დაეწერათ და დაელოცათ. რაც ღვთისშეწევნით მოახერხა კიდეც. გვარი შეიკრიბა, საგვარეულო ხატიც მისი იდეითა და გააზრებით დაიწერა, იკურთხა და დაელოცა პატრიარქის მიერ. საგვარეულომ გვარის თავკაცადაც პაატა ავადმყოფელი დაასახელა. ვაჟის დაბადებას ძველად საქართველოში თოფის როლით აღნიშნავდნენ. ემანდ მტერსა და დუშმანს ჩვენი გადაშენება არ ეიმედებოდეს, კიდევ ერთი ხმლის მომქნევი დაიბადაო. ამ მცირე დოკუმენტური ჩანახატით შემოქმედებით ჯგუფს უნდოდა კარგი მამულიშვილის, ეროვნული ტრადიციების მოამაგის და უბრალოდ ერთი გულმხურვალე ქართველი ვაჟკაცის დაბადების დღე და მისივე სახელობის ტურნირის დაწესება აღენიშნა. რათა მომავალთაობებს სამაგალითოდ გამოადგეთ პაატა ავადმყოფელისა და მისდარი ქართველების უანგარო შრომა, ბრძოლა სამშობლოსათვის, კულტურული მემკვიდრეობის მოვლაპატრონობისათვის. პაატა ავადმყოფელი დაიბადა ხაშურის რაიონის სოფელ ოსლიოში. ერთი პატიოსანი ქართველი კაცის ოჯახში. ბავშვობის წლები მე და პაატა ერთად გავატარეთ და ძალიან კარგად მახსოვს მისი თავდაუზოგავი შრომა და გარჯა იმისათვის, რომ კარგი ქართველი სპორტსმენი დამდგარიყო. მე და მის მეგობრებს ძალიან კარგად გვახსოვს ტურნირები, როდესაც პაატა გამოდიოდა და ჩვენ ხომალდობდით და გულშემატკივრობდით, ისე როგორც მეგობრის ვალი იყო. ის ცხოვრებაშიც და მეგობრობაშიც ძალიან კარგი ქართული მანერებით გამოირჩეოდა. პაატა იყო ფანატიურად შეყვარებული სპორტზე და ჭიდაობაზე განსაკუთრებით. იყო წლები, როდესაც პაატა უკვე სიყრმის პერიოდში გადავიდა თბილისში სავარჯიშოდ და ფალავანთა კლუბში ვარჯიშობდა. ამ პერიოდს დაემთხვა 1989 წლის 9 აპრილი, როდესაც იმ აუბედით ღამეს პაატა ჩვენ მეგობრებთან, ჩვენ თანატოლებთან ერთად იდგა და სამშობლოს თავისუფლებას იცავდა. ის იმდენად შეყვარებული იყო თავის სამშობლოზე, მზად იყო ყველაფერი დაეღო მისთვის და ესეც გამოვიდა ფაქტიურად. პაატა 9 აპრილის ღამეს ძიმედ მოიწამლა, ინტოქსიკაცია მიიღო და რაღაც პერიოდი შეფერხება ჰქონდა სპორტულ კარიერაში. ის დიდი მიზნები და ზრახები, რაც პაატას ჰქონდა თავისი სპორტული კარიერის განსახორციელებლად, გამოვიდა, რომ ფაქტიურად მან აჭარაში გააგრძელა, როდესაც ის საცხოვრებლად ოჯახთან ერთად აჭარაში გადავიდა. ამ კუთხეში პაატამ ააღორძინა და საფუძველი ჩაუყარა, მე ვიტყვი, ქართული ჭიდაობის ტრადიციას,
თვითონ ქართული ჭიდაობის ფედერაცია შექმნა თავის უახლოეს მეგობრებთან ერთად. მათი წვლილი ძალიან დიდი ამ საქმეში და დაიწყო ქართული სულის, ქართული ტრადიციის განხორციელება ამ მადლიან კუთხეში. მე ვიცი, რომ ძალიან დიდი წარმატებები აქვს ქართული ჭიდაობის აჭარის ფედერაციას. გაიზარდა უკვე თაობები, ამაღაც შეიძლება ითქვას მისდას აამაყოთ. და ვიცი, რომ პაატას ძალიან დიდი პოტენციალი აქვს და შეუძლია ძალიან ბევრი კარგი საქმის კეთება ამ მიმართულებით. ის კაცი არის ძალიან დიდი ენთუზიასტი, აქვს უდიდესი ენერგია და სამშობლოს ძალიან დიდი სიყვარული. პატაური ატროფელი დაიბადა სოფელ ოსიაურში. თავისი ახალგაზრდობა გაატარა სოფელ ოსიაურში. დაამთავრა ოსიაურის საშუალო სკოლა. ბავშვობიდანვე მიდევდა სპორტს. იყო წესიერი, პატიოსანი, მშრომელი ახალგაზრდა. მრავალჯერ ასახელა ჩვენი რაიონის საქართველოს ჩემპიონობებზე. მართალია სოფლიდან წასულია, მაგრამ ხშირად ჩამოდის სოფელში. ყურადღებას აქცევს სოფელს ჭიდაობის მხრივ, თუ სხვა რამე დაჭირდება. ჩვენი ჭირისა და ხილის გამზიარებელია, რისთვისაც მადლობას უხდით. ულოცავთ დაბადების დღეს, გაიხაროს მრავალზე ესროს თავის ცოლშვილთან ერთად და სულ წინს მოკონა. პატაური ადმოყოფელს დიდი ხანია ვიცნობ. ჩვენი სოფლის სკოლაში სწავლობდა პატიოსანი, წესიერი, ზრდილი და თავმდაბალი ახალგაზრდა იყო. ჩვენ სოფელში ხშირად იმართებოდა ხოლმე შეჯიბრებები ჭიდაობაში და მე მგონია, რომ პაატა სწორედ პირველად ჩვენ სოფელში ეზიარა ქართული ჭიდაობის ხელოვნებას. დღესდღეობით ის ბათუმში მოღვაწეობს, ბათუმში წვრთნის ახალგაზრდებს და სპორტის ამ სახეობის პოპულარიზაციას ეწევა. ქართული ჭიდაობის სახელის გატანა საზღვარგარეთ პაატასთვის ეს უმნიშვნელოვანესი ამოცანა და მე ვუსურვებ მას წარმატებებს ამ საქმიანობაში და ამასთანავე მინდა ვთქვა, რომ მართალი არ ცხოვრობს ჩვენ სოფელში, მაგრამ კავშირი სოფელთან მას არ დაუკარგავს. შარშან ჩვენმა სკოლამ გააფორმა მემორანდუმი პროფესიულ კოლეჯ სპექტრთან და ამ საქმის ინიციატორი, წამომწყები და სულისჩამდგმელი პაატა გახლდათ და დღეს ჩვენი ახალგაზრდები ამ პროფესიულ სასწავლებელში განათლებას იღებენ. მე მინდა ვუსურვო პაატას წარმატებები პირად ცხოვრებაში, პროფესიულ საქმიანობაში და მეამაყება, რომ ის ჩვენი სოფლის შვილია. ძალიან ბევრი სასიკეთო სიტყვების თქმა შემიძლია, მაგრამ მარტო სიტყვები კი არა, მას საქმე დაამტკიცა, როდესაც 2004 წელს ჩამოყალიბდა აჭარის ქართული ჭიდაობის ფედერაცია. დაინიშნა პრეზიდენტად. ამ ბიჭმა აი ცარიერი ხელებით, არარაობიდან აი დღეს წარმოედგინეთ რამხელა სწორე მენეჯმენტით წარმართული ფედერაცია. ეს ყველაფერი პაატა ურიათყოფელის დამსახურებაა. ფინანსურად არისო ძლიერი და იმ პერიოდის ფედერაციის მეშვეურებს დაგვიყენა წინადადება, რომ იყო დუჩმაიძე ასეთი, რომელიც ძალიან დიდ ფინანსურ მატერიალურ დახმარებას გაუწევდა აჭარის ქართული ჭიდაობის ფედერაციას. და ყრილობაზე დუჩმაიძე ავირჩიეთ პრეზიდენტად აჭარის ფედერაციის და პაატა გადავიდა ვიცე-პრეზიდენტად. შემდეგ დუჩმაიძეს რამ რაღაც მოუხდა და ისევ პაატას მითითებით მოიძია ქემალ წულუკიძე, ეს ძალიან საყვარელი, ენერგიული ახალგაზრდა, განათლებული და
შემდეგ მოხდა ჯემალი წულუკიძის არჩევა აჭარის ფედერაციის პრეზიდენტად. პატა ისე ვიცე-პრეზიდენტად დარჩა და ეს ორი პიროვნება ძალიან ერთმანეთს ავსებენ და ყველაფერს აკეთებენ იმის გულისთვის, რომ ნამდვილად ეს ჩვენი ეროვნული საუნჯე, ეს მარტო სპორტის სახეობა არ არის ქართული ჭიდაობა, ეს ჩვენი ეროვნული საუნჯეა, რომ არავითარი ჩრდილი არ მიადგეს და აი დღეს ვერ ვიტყვით, რომ საქართველოში ისეთი მიმართულებით მიდიოდეს ძირითადად ფედერაციის მუშაობა, როგორც ეს აჭარაში მიმდინარეობს ამ ფედერაციის სწორი მენეჯმენტის სახით. დღემდე ჩაუხრელად მოღვაწეობს ეს ორი პიროვნება და მათთან ერთად არიან გაიხსნა 9 რაიონში ქართული ჭიდაობის სექციები. ახლა ჩამოთვალოთ წაგვიყვანოთ, რა ხელვა ჩაუშვეს პირველი სექცია შუახევში გაიხსნა, ხულოში და ასე შემდეგ. თითქმის ყველა რაიონშია გახსნილი ქართული ჭიდაობის ფედერაცია და ნურავის ნუეგონება, რომ აქ ძიუდოს მასწავლებლები და ან ძიუდოს ემანუელები ჭიდაობდნენ, ან სამბოს ჩოხები ჭიდაობდნენ. იქ მიდის, ეს არის წმინდა წყლის ქართული ჭიდაობის სექციები და ქართული ჭიდაობას ასწავლიან აი ამ ეს მასწავლებლები და შემდეგ მას არ დააგვიანა საქართველოს ჩემპიონის გამოზარდეს, მესამე პრიზიორის გამოზარდეს. მართალია ახლა ვერ ვიტყვით, რომ ისინი ვარსკვლავებს კრეფენ, მაგრამ ეს მომენტიც მალე მოვა და იგვიანებს. ალბათ მალე ვიხილავთ, რომ ვარსკვლავებზე უფრო მეტი აჭარელი ავა. დღეს მაინც ვფიქრობ, რომ თუ რამე ქართული ჭიდაობის ცეცხლი დამთებულია, ამ ცეცხლს ვეღარავინ უკვე ჩააგდროს აჭარაში. ბატონ ბადას მე ვიცი, დიდი ხანია ვერ ჭიდაობის დროს ახლა ქართულში კარგად ჭიდაობდა, რამდენად ჭიდაობდა. ესე იგი შეყვარებული ამ ქართულ ჭიდაობაზე. მე აჭარაში გადავიდა, სადაც აჭარის პირველი პრეზიდენტი ფაქტიურად მაგან შეიტანა ეს ქართული ჩოხიანი, ქართული ჭიდაობა შეიტანა აჭარაში. და შეჯიბრები გამოჰყავდა, პირველი პრეზიდენტი იყო აჭარისა. გამოჰყავდა შეჯიბრები და ეხლაც რა ისია მოწოდინემ რა ქართულ ჭიდაობაზე და საერთაშორისო იმაზე და ტურნირი ჩაატარეს აჭარაში მაგის ინიციატივით. დიდი მიხავს ყავდა წაყალილი ირანში ქართული ქართულის მოჭიდაები თურქეთში და ძალიან უნდა რომ აღორძეს ქართული ჭიდაობა, ძალიან მოწოდინებულია. აი ახლა მართლა ღირსეული კაცია აჭარას ეკუთვნის, მაგას ჩატარეს მაგის სახელით. მას აჭარის მოჭიდაები ახლა წარმატებულად ხდება ასპარეზობა საქართველოს პირველებზე, იმაზე ეგეთ მაგის დამსახურებაა. ალბათ მომავალში ჩავი ბევრი ბაზამ პერსპექტიული ადამიანია. აი ახლა ტელევიზიაზე მიყავდა, ესე იგი მიგვიწყმო სპორტსმენებზე, აი გადასემართ უკვე ლევან თედიაშვილი წელს საათი ილაპარაკა. რაც არის ილაპარაკა სიმართლე, რაც პოტენციალი. კიდე სხვა სპორტსმენები, რომელიც აი გაცრალი უწყებულებია და მართლა ისე და მომეწონა მე, რა ეს მნიშვნელი მე მაგის გადაცემა, ძალიან მომეწონა, ძალიან კაი საქმის ეწევა. ქართული ჭიდაობის აღორძინების წინ ეს როგორც ჩვენი ფედერაციის ადრევე მინდა მოუხაბრო, რომ აი საერთო საქმეს ვაკეთებ ჩვენ ამ შრომას, რაც საქართველოს ფედერაციაა და ის ესეთი ხალხი რომ ყავდეს ბევრი, კარგია, რომ აი ქართული ჭიდაობის აღორძინება და უფრო ესეთი გავა საერთო აჭარას ნამდვილად მოევლენა ისეთი ადამიანი, რომელიც ნამდვილად უყვარს ქართული ჭიდაობა. აჭარაში ქართული ჭიდაობა დაუწებელი იყო თითქმის, მაგრამ ჩვენი პატიცემული პატა ვიარდობდა შეჭირა სამომენ თავისი ახალგაზრდა პატრიოტული ზნობით ჩამოვიდა აჭარაში ოჯახით თანაც. ჩამოვიდა და დღემდე ზოლობს ამ სიძულ ღმამნიშვილობით. და ხდება
მოამრავ დაბკოლებას, რომელიც არ უნდა ყოფილიყო, მაგრამ სამწუხაროდ არის. და მიუხედავად დაბკოლებ, მაინც აღწევს თავისას. ჩასწავლიან ჩვენ ახალგაზრდობას, ქართულ ჭიდობას, ქართულ სულს, მირობას, ვაჟკაცურ სასახეობას. და ჩვენ კოლეგები, მეგობრები, ვცდილობთ. პირადად მე, ახლა ვიტყვი ჩემზე, მე კაცი მომიწონ ამ სიტყვის რა მნიშვნელობით, ძერა ადამიანობით, პატრიოტიზმით, სულით, გულით, თავდაბალობით და მოთმინეთ. იშვიათი ასე ადამიანს სხვა ყოფილიყო, იმ წელსი გეიქცევოდა, ან კიდევ იწმენს, კიდევ აქ ოპტიმისტია. აქ იმედი კიდევ რომ მიაღწევს. ღმერთმაქნას მიაღწევს, ყველაზე იმედი აქვს რომ მიაღწევს. ჩვენი ხარდაჭერით და გზნობით და ადამიანობით. და ასე და ისეთ რამეს აკეთებს, რომელიც ჯერ არ გაუკეთებია საქართველოში. ასეთი პატრიოტიზმი ჩოხო შეინარჩუნა. აბა ვიღენ ისეთი მოღვაწები ჩილებში, რომ უდოდაც შეეცვალათ. სხვა ჭიჭიდობით დე მსგავსად დაცვა, მაგრამ ბოლომდე იბრძოლა, მიაღწია. და შეინარჩუნა ძველი ქართული ტრადიციული ჩოხა. ნამდვილი ქართული. და დღემდე არის და იქნება. ფელის პიროვნებაზე ძალიან ბევრი შეიძლება ვისაუბროთ. მის პიროვნულთვისებებზე, მის საქმისადმი თავდადებაზე, იმ დიდ ღვაწზე, რაც მას ქართულ ჭიდობისათვის გაუკეთებია, ზოგადად კონკრეტულად აჭარის ქართულ ჭიდობის ფედერაციის დაფუძნების საქმეში უდიდესი წვლილი მიუძღვის. ბატა ურიათყოფელი არის ის ადამიანი, რომელმაც მთელი თავისი შეგნებული ცხოვრება ქართულ ჭიდაობას მიუძღვნა. ჯერ კიდევ პატარა იყო, როდესაც პირველი ნათლობა მიიღო ქართულ საჭიდაო არენაზე თავის სოფელში ოსიაურში, სადაც ეზიარა ქართულ ჭიდაობის მათს და აქედან წამოსულია ის სიდიადე, რაც დღემდე მის ადამიანობას უფრო აკეთილშობილებს, მის საქმიანობას უფრო წარმატებულს ხდის, მის ყველა იმ წამოწყებას, იმ ინიციატივას უფრო დიდი, უფრო შთამბეჭდავი ელფერი სდევსთან. ეს ყველაფერი ერთიანობაში პარატა ურიათყოფელს კიდე უფრო ამაღლებს, კიდე უფრო მეტ შტრიხს მატებს და მე ბედნიერი ვარ, რომ პარატა ურიათყოფელი ჩემი მეგობარია. სწორედ პარატა ურიათყოფელის დამსახურება არის, რომ მე ქართულ ჭიდაობის ფედერაციაში ვარ ხელმძღვანელის პოზიციაზე. მინდა კიდე ერთხელ მივლოცო პარატა ურიათყოფელს დაბადების დღე. ეს ტურნირი ძალიან მნიშვნელოვანია მისთვის და მთელი აჭარისათვის, ქართულ ჭიდაობის ფედერაციისათვის. წარმატებები, წისვლა და ყოველივე საუკეთესო მინდა უსურვებას. დაგიბრუნდით ცვირფასო ტელემაყურებლებო, გადაცემა მოგვერდის პირდაპირ ეთერში. შეგახსენებთ, რომ მე ვარ ნიკა წულუკიძე, გადაცემა მოგვერდის წამყვანი, ჩემი სტუმარი კი დღეს გახლავთ ბატონი პარატა ურიათყოფელი. ჩვენ დასაწყისში საუბარი ჰქონდა პარატა ურიათყოფელის იუბილესთან დაკავშირებით. შეგახსენებთ იმასაც, რომ 7 აპრილს ჰქონდა მას იუბილე, რომელიც აღინიშნა და 8 აპრილს ასევე გაიმართა ქართული ჭიდაობის ფედერაციის მიერ მისი ღონისძიება. ამ ყოველივეზე კი ბატონ პაატასთან მინდა გადავიდე კითხვით. ბატონ პაატა, თქვენი სახელობის იუბილე ჩატარდა 8 აპრილს, რამდენად მნიშვნელოვანია ეს დღე თქვენთვის და იმ სპორტსმენებისთვის, რომლებიც ამ ტურნირში ღებულობდნენ მონაწილეობას 2-ო დღეს სიტყვით, რომ მოგვახსენოთ ამ ტურნირის შესახებ? საღამოშუძობის და მოგესალმებით, მივესალმებით TV12-ის მაყურებელს
უღრმესი მადლობა მინდა მოგახსენოთ იმისათვის, რომ დღეს ჩემს მე მომიძღვნით ეს გადაცემა. უღრმესი მადლობა ამისათვის, უღრმესი მადლობა TV12-ის ხელმძღვანელობას. მადლობა მინდა მოახსენო აჭარის ეროვნული ქართული ჭიდაობის ფედერაციას, აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს, აჭარის სპორტის დეპარტამენტს, რომლებმაც შეიმუშავეს პროექტი, გეგმა, კალენდარი შეიმუშავეს და ჩემი სახელობის ტურნირი დააფუძნეს. ეს უდიდესი პატივისცემა არის, უდიდესი დაფასება არის ჩემი ამ 13 წლის მოღვაწეობისა, რაც 2004 წლიდან დღემდე ფედერაციაში მოღვაწეობ. ეს არის ალბათ ენითაუსნელი ბედნიერება ჩემთვის და სამაგალითო სხვათაშორის მომავალი ახალგაზრდობისათვის, რომ არავის თავისი ნამოქმედარი ღვაწლი არავის არც ერთ ეტაპზე არ დაეკარგებათ. კვლავ მადლობას მოგახსენებთ ჩემი დაფასებისათვის. კაი ხარეთ ბატონო. და მე კი შემდგომი კითხვით გადმოვალ, ესე რომ ვთქვა, მოგეხსენება ჩვენ ხშირად გქონია საუბარი ქართულ ჭიდაობაზე, ზოგადად მის მონახაზებზე და თქვენ მიერ ბევრი, ესე რომ ვთქვა, კარგი კონტექსტი დამიჭერია. ხშირად გქონდა საუბარი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ გახვედით, აი სიუჟეტშიც იყო ნათლად გადმოცემული, რომ თუ როგორ გახვედით ფეხმოტეხილი ქართული ჭიდაობის ხალიჩაზე და აი 6 ჭიდაობიდან თუ არ ვთები 6-ვე სუფთა გამარჯვებით დაასრულეთ. აი ამასთან დაკავშირებით მონახაზი რო გაგვიკეთო და უფრო სიღრმისეულად რო ტელემაყურებელს გეტყვით. მოგახსენებთ, მიუხედავად იმისა, რომ არ ვარ ევროპის, მსოფლიოს და ოლიმპიური ჩემპიონი, ფიქრობ, მსგავსი ისტორია პირველია მსოფლიოს ისტორიაში, რაც მაშინ მოხდა, და მეთანხმება მაყურებელის და რასაც ახლა მე ვიტყვი, ვისაც ფეხი ქონია ბარზაკის არეში მოტეხილი, ის უფრო აღდილად აღითქვას და ყველა ტრავმატოლოგი ექიმი უფრო აღდილად მიხვდება, რაზე ვსაუბრობ და რა სიძლიერეზე და რა ტკივნეულ მომენტებზე ვსაუბრობ. 27 წლის წინ 8 მაისს მოტოციკლეტით, ასხოდი მოტოციკლეტი იყო ესეთი, დარება არ ვიცოდი, მეგობარს თხოვე დავჯექი და ნუ სადღაც ზაბორებში გავიჭხებ და მარჯვენა ფეხი ბარძაკის არეში გადაწყდა, ესე ძვალი ძვალს აწდა. Ну, ორი კვირა სურამის ტრავმატოლოგიურ სამომხმარებელში ვიწექი, გირებზე მე კიდე ფეხი, ორი კვირის მერე ოპერაცია გამიკეთეს, სადაც ძვლის ტვინი ამოიღეს ძვლიდან და ბარძაკის ზევიდან მუხლამდე, ბარძაკის საწყისიდან მუხლამდე, ასენი კათეთის ისხო, პლატინა ჩადეს, პრობა პლატინის მილი დასვეტილი იყო, რომ ძვლის ტვინით ნანა შევსილიყო. ეს როგორც ექიმებმა ამიხსნეს. ზუსტად ორი კვირის მერე, ზუსტად ერთ თვის მერე, ასე იგი 8 ივნისს გამოვედი სავადმყოფოდან და სამშაბათ დღეს გამოვედი და შაბათ დღეს ჭიდაობა იყო ჩემს სოფელში, ყველა ტრადიციულად ყველა შაბათს ტარდებოდა ჩემს სოფელში და გვერდზე სოფელი იყო ვაღა. და ვაყელები ოდითგანვე იბადებოდნენ სულ მოჭიდავეები, რა ძლიერ მოჭიდავეები, ერთ ხანს მე რაც შეჭერდა ფეხბურთელები წამოვიდნენ და ახლა წამოვიდნენ ისე მოჭიდავეები. ქართლის შედაქართში ასეთი ძლიერი მოჭიდავეები მაქსოფერში იყვნენ და არიან ახლაც. ხო და იყო ესეთი მაგარი ძლიერი ჭიდაობა და ყავარჯნებით წავედი საჭიდაოზე და მარცხნა მარჯვნა ჩემი მეგობრები, მეჯვარე ას გარდაცვლილი ცხონებული დათო ბადოშვილი და ვეფხვია მახარაშვილმა ჩამიყვანეს საჭიდაოზე, ისე რომ დამდარიყავი და მეყურებია საჭიდაოზე. Ну ისეთი სიყვარული მქონდა ჭიდაობის და ისეთი ძლიერი ჭიდაობა იყო, ძლიერი კონკურენცია მოჭიდავეების, სრულად გამეჭიდა რომ მეჭიდავა. ჩემი ჭიდაობის, საერთოდ ჭიდაობის გულშემატკივარი იყო კოლია მჭედლიშვილი, სურამის ტრავმატოლოგიურ სამომხმარებელოს განყოფილების უფროსი მოადგილე იყო, რომელმაც ოპერაცია გამეკეთა და ჩემი კურნალი ექიმი იყო და ამავე დროს ჩემი ჭიდაობის მაგარი გულშემატკივარი იყო კიდევ და როდა გაინახა რომ ჩავეწერე და უნდა ვიჭიდაო, აგიჟდა კაცი რომ რასლაპარაკო, პაატა ფეხი მოხტდება და სამუდამოდ დაკოჭლდებიო. არა თქო, ოთხარი გინდა, არ გინდა უნდა ვიჭიდაო, მთელი სოფელი შემეწინა აღმდე გამახსოვს ერთი ჯემალი ახალკაცია, ზედმეტ სახელად ლონდრე, უფრო აქტიურობდა უსაყვარლესი კაცი ჯემალი და მთელი სოფელი რა, რომ არ მოხტდება ფეხი და ნუ არ შევეპუე არავის, გადავედი ვიჭიდაო და საინტერესო ის იყო რომ ყველა მეჭიდავებოდა მარჯვენა ფეხზე და თამანთ სპორტსმენების გულშემოწინააღმდეგეების გულშემატკივრები შეძახდნენ კიდე აი მარჯვენა ფეხზე ეჭიდავე მარჯვენა ფეხზე და ალბათ არ ვიცი რაღაც სასწაული მოხდა რომ ამ მარჯვენა ფეხი და ამ ტრამირებული და ახლა ოპერაციები ფეხით 6 ჭიდაობა ვიჭიდავე, 64 კილოში გავიმარჯვე, შემდეგ იყო აბსოლუტურში გავიმარჯვე და
და ლამაზი ჭიდაობის, ტექნიკური ჭიდაობის, მომწეს კიდე ლამაზი თასი, რომელიც ანტიკვარად ვინახავ, ახლა 27 წლისაა და ის ჩემი თასი სახში რომ აქვს. აი ესეთი სასწაული მოხდა იმ დღეს, რომელიც ფიქრობ ოლიმპიური ჩემპიონი ვერ მოცერტი ვერ მოახერხებს, ის კი არა, პატარა კონტი რო ეჭემება დღეს სპორტსმენს, შეჯიბს ვეღარ ჭიდაობს და აქ კიდევ ამხელა ტრავმირებული ფეხით. მახსოვს ვაყელები იყვნენ ძმები, იქ სიუჟეტში გავიდა ოლეგი და იური ბაბანასოვები, უძლიერესი ბიჭები იყვნენ ძმები და დღესაც უსაყვარლესი ხალხი არიან, ღმერთმადალოცოთ. ვერავინ ვერ აქცევდა იმ პერიოდებში, უმართლა ბეჭდაუდებელი ფალავნები იყო და ზუსტად იმ ფეხმოტეხილმა ორივე მაშინ სულთან ტრანსპორტაშორის პირველად ათიურის ვეჭიდავე, უფრო ზმას ოლეგი პატარა იყო და სამჯერ დავაგდე სუფთაზე, პირველად გაუკურდა ხარს ეს როგორ დააგდო სუფთაზე, მეორე და ბოლო მესამე რო დავაგდე სუფთაზე, მე ჩამიტოვალეს და აი ესეთი ტკბილი მოსაგონარი დამჭა იმ ჭიდაობიდან. მოცა ინტერესო და კარგი ისტორია იყო. აქვე ჩვენს ტელემაყურებლებს შევახსენებ, რომ 8 აპრილს აი იმ ღონისძიებასთან დაკავშირებით გამართულ ღონისძიებაზე TV12 დააჯარა PS-ი და დაჯილდოვა ქართული ჭიდაობის აჭარის ქართული ჭიდაობის პრეზიდენტმა ბატონმა ჯემალ წულუკიძემ. ჩვენ ამ სიუჟეტის ნახვა ეხა პირდაპირ ეს შეგვეძლება. ხოლო წინასწარ ბოდიში უნდა მოგიხადოთ, ეს ყოველივე გადაღებულია სამოყვარულო კამერით. ბატონ ბადა უმიათყოფეს ეკუთვნის იდეა TV12-ში, მის საავტორო გადაცემა არის, რომელიც ფედერაციის წარმომადგენლებთან ერთად უძღვება და საინტერესო საუბრები მიდის იმ გადაცემაში. ამ გადაცემის ასე ვთქვათ განთავსება დიდი ხნის იდეა ჰქონდა ბადას და დიდი პატივი დაგვსდო მედია ჰოლდინგმა, აჭარა პოსტკრიპტუმმა, რომელიც აერთიანებს გაზეთ აჭარა პოსტკრიპტუმს, გაზეთ ქობულეს და ტელეარხ 12-ს. მის წარმომადგენლებს უყურებ ჯემალ მეგრელიძე, ობიექტური მიზეზების გამო ვერ მომზადა გენერალ დირექტორი და მე მინდა საპატიო სიგელი ფედერაციის მედია ჰოლდინგ აჭარა პოსტკრიპტუმს იმ გვერდში დგომისა და გაწეული ღვაწლისათვის, რაც ამ ჰოლდინგს პირადად აჭარა PS, გაზეთ ქობულეს და TV12-ს მიუძღვის აჭარის ქართული ჭიდაობის განვითარების საქმეში შეტანილ წვლილისათვის, რაც გაუკეთებია. ქალბატონ ნაირა ქობულაძეს მინდა გადავრჩეს საპატიო სიგელი თქვენი სახელით და წარმატებები უსურვო და დიდი მადლობა უთხრა. კვლავ დაგიბრუნდით ძვირფასო ტელემაყურებლებო, შეგახსენებთ გადაცემა მოგვერდის წამყვანი ნიკა წულუკიძე, ჩემი სტუმარი კი დღეს გახლავთ ბატონი პაატა ურიათყოფელი. ეხლა სარეკლამო ჭრა გვექნება, რომლის შემდგომაც დაგიბრუნდებით. ოცდაოთხი საათი თქვენთვის და თქვენთან ერთად. ნიუტაქსი, მართვის ვისაც ხარისხი სჭირდება და ვინც დროის ფასი იცის. ნიუტაქსი, უსაფრთხო, კომფორტული და იაფი მგზავრობისათვის. თუ გინდა თქვენი ქორწილი კიდევ უფრო დაუვიწყარი გახდეს, დაგეგმეთ დაისში. თქვენთვის საოცნებო ქორწილის ორგანიზების გარდა სარიტუალო დარბაზი დაუვიწყარ სურპრიზს გთავაზობთ. გასულ წელს დაისში დაქორწინებულ 172 წყულს შორის ყველაზე იღბლიანი ინდირა და გიორგი აღმოჩნდნენ. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაუხადო წეულებათა სახთა ის, რადგან მომიწყო ზუსტად ისეთი ქორწილი, როგორსაც ვოცნებობდი. აქ ყველაფერი იდეალურ დონეზე არის მოწყობილი, ეს იქნება დარბაზის განათება, დიზაინი, მუსიკა და ასე შემდეგ. ყველას ურჩევ, რომ მოვიდეს წეულებათა სახთაში და გადაიხადოს ისეთი იდეალური ქორწილი, როგორიც მე მქონდა. წინა სახაზო წეულებათა სახმა დაისმა, მოგვიწყო იდეალური საჩუქარი, დაგამიშვა ანტალიაში, ხუთფასოვანი სასტუმროში. ეს იყო ნამდვილად ფანტასტიკური საჩუქარი წეულებათა სახთაისმა და ისისაგან, რისთვისაც მათ დიდ მადლობას ვუწევთ. 2017 წელს წყვილი, რომელიც ჩვენთან იქორწინებს, ჩვენ თავაზობთ მომსახურების ყველაზე მაღალ სერვისს,
ხელის მოწერის ცერემონიალს, ფოტო და ვიდეო გადაღებას, მუსიკალურ გაფორმებას, სხვადასხვა ლაზერ შოუებს და რაც ყველაზე მთავარია, 2017 წლის ყველაზე იღბლიან წყვილს ჩვენ საჩუქრად გადავცემთ Toyota Camry-ს. ყველაზე იღბლიან წყვილს სარიტუალო დარბაზი ვებგვერდით და ICG ფოტოკონკურსის მეშვეობით გამოავლენს. გეგმით თქვენი ქორწილი დაისში და არ გაუშვათ შანსი ხელიდან. ჩაურისპური ნებისმიერ არჩევანში გამორჩეული, მუდამ გემრიელი, სურნელოვანი და ჯანსაღი ყვებისთვის სასარგებლო პროდუქტი. ჩვენ ვფლობთ პურის ცხობის უძველეს ტექნოლოგიას, რადგან ამ საქმეს მხოლოდ პროფესიონალები ემსახურებიან. და 14 წლის نيكოლოს ფორჩხიძეს თურქეთის კლინიკამ ნერვული გარსის სინოვიალური სარკომა დაუდგინა. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დღითი დღე მძიმდება. თურქეთში პროფესორებმა კონსილიუმის თანახმად მიიღეს გადაწყვეტილება, რომ პირველ ეტაპზე სასწრაფოდ ჩაუტარდეს სხივური თერაპიის ორთვიანი კურსი, რაც $15,000 ჯდება. ოჯახმა ყველა ფინანსური რესურსი უკვე ამოწურა და ახალგაზრდა სიცოცხლის გადასარჩენად საზოგადოების დახმარება ესაჭიროება. დახმარების მსურველებმა დარეკეთ მაგთიდან და ბილაინიდან ნომერზე 0-90-170-12-18. ზარის ღირებულება 1 ლარი. შვიდობის მოგესალმებით კლავ ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ კი კლავ გადავალთ კითხვა-პასუხის რეჟიმში. ბატონო პაატა, ნუ ჩვენ ვიცით, რომ 2011 წელს 3 წლით მოგიწიათ საქართველოსთან გამგზავრება, კერძოდ კი თურქეთში გადასვლა 3 წლიანი მოღვაწეობით, მაგრამ ამისდან მიუხედავად ეწეოდით ქართული ჭიდაობის პოპულარიზაციას და ცდილობდით, რომ აი ქვეყნის ფარგლებს გარეთ გაგეტანათ ქართული ჭიდაობის ილეთები, ქართული ჭიდაობის ისტორია, ეს მონახაზი, ეს ყოველივე თურქებისთვისაც, ანუ უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვისაც მაქსიმალურად ინფორმაცია მიგეწოდებინათ. აი ამ ყოველივე შესახებ რომ მოგვიყვეთ.
რამდენად მნიშვნელოვანი იყო და რა მიმართულებით იყო, რა ღონისძიებებს აკეთებდი და ასე შემდეგ. ტელემაყურებელს უფრო დაწუნებით. მოგახსენებთ, მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ფედერაციაში მუშაობთ ენთუზიაზმით, უხელფასოდ და ასე შემდეგ უანგაროთ. ფინანსური პრობლემების შემექმნა და წავედი მეზობელ ქვეყანაში თურქეთში სამუშაოდ, მაგრამ ისიც სამი წლის განმავლობაში სამითვე მიდოდი, სამითვე აქეთ ვიყავი და ისიც რო იქ ვიყავი, ფედერაციის პრეზიდენტ ჯემალ ზელუკიძეს ყველა დღე ტელეფონებით საუბრობდით, ინტერნეტის საშუალებით, სკაიპის საშუალებით საუბრობდით, ვესაუბრებოდი საქართველოს პარლამენტის წევრებს, საქართველოს ქართულ ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტთან გელა ბერუაშვილთანაც ჰქონდა სკაიპით საუბარი, ისო ქართულ ჭიდაობასთან დაკავშირებით. მიზნად დავისახე ბარემ ვიყავი, იქ საშუალება მქონოდა გამეცნო ჯიუდოს ფედერაციის პრეზიდენტი, დავისახე მიზნად, რომ მას დაველაპარაკო, რომ ხელი შემიწყოს ქართულ ჭიდაობის ფედერაცია ჩაუმეყალიბებია თურქეთში. მან გამაცნო ესეთი პიროვნება, ოლიმპიური კომიტეტი, თურქეთის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი იბრაიმ ოსტეკი, ბატონ იბრაიმ, პროფესორი იბრაიმ ოსტეკი, რომელმაც ქართულ ჭიდაობის პოპულარიზაციაშიც დახმარება აღმითქვა და ალბათ 2-3 თვეში იყო თურქული ჭიდაობა საერთაშორისო ტურნირი ტარდებოდა და შევთანხმდით, სპეციალურად ჩავედი სტამბოლში, ნახე და შევთანხმდით იმაზე, რომ საქართველოდან აჭარის ეროვნული ქართული ჭიდაობის ფედერაციას მიგვიწევდნენ ამ ტურნირზე, აღნიშნულ ტურნირზე მიგვიწევს, 15 ქვეყანა ვიყავით პირველად. მეორე წელს მიგვიწვიეს ისევ თავი დაფინანსებით სპორტსმენებით, ხუთი სპორტსმენი და სამი წარმომადგენელი, მათი დაფინანსებით ანტაქიაში მიგვიწვიეს. პირველ წელს, მეორე წელს 25 ქვეყანა მიგვიწვიეს და ხელი მოგვაწერინეს იმასთან დაკავშირებით, რომ მსოფლიო ფედერაცია შეექმნათ, უღიარეთ ჩვენ მათი ეროვნული ჭიდაობის სახეობა, აბა ჭიდაობა ქვია, ქართული ჭიდაობის მსგავსი ჩუხები აწვიათ. კი, და მსოფლიოს ფედერაცია ჩამოაყალიბეს და მის მიერ 7 წელი, ხა წელს, მერვე წელს მივდივართ, სულ მათი დაფინანსებით დავყავართ ჩვენ სპორტსმენები და სულთა ოქროს მედლები არის პირველზე, მეორეზე, მესამე ადგილზე გასულები და შარშან სამი პირველ, მეორე, მესამე ადგილებს წამოვიღეთ და გუნდურად მესამე ადგილზე გავედით შარშან. საკმაოდ კარგი შედეგები ჰქონდა. ბუნებრივია, გავიცანით ამ მანამდე, სანამ წავიდოდით, გავიცანი ამ ფედერაციის, აბა ჭიდაობის ფედერაციის, სოფლიოს ფედერაციის პრეზიდენტი ლუთვენ სავაში, ჩაუფრინდი ანტაქიაში, შეხვდა, მოხდა ჩვენი შეხვედრა და გამეგობრება, სამსახურებრივი ურთიერთობები ჩამოყალიბდი და შედეგია ის და რომ მერვე წელი, ახლა წელს მივდივარ, წელს ევროპის ფედერაცია, შარშან ევროპის ფედერაცია შეიქმნა გერმანიაში, წელს ევროპის პირველობაზე მიემართებით ამ ჭიდაობაზე, აბა ჭიდაობის ევროპის პირველობაზე და ირანში ჯემალ ზელუკიძე ირანის ეროვნული ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტთან ახლო ურთიერთობა ჩამოყალიბა ამ ღონისძიებებში მონაწილეობის დროს და ის არის, რომ 4-ჯერ ყავდა უკვე საერთაშორისო ტურნირზე ირანელების მიწვევით ჩვენი სპორტსმენები. ის მივახციეთ იმას, 4-ჯერ შეხვდი თურქეთის სპორტის მინისტრის პირველ მოადგილეს. ვაჩვენებდი ინტერნეტის საშუალებით ჩვენი ქართული ჭიდაობა, გავაცანით ჩვენი ქართული მოჭიდავეებს, სოფლიოს და ოლიმპიურ ჩემპიონებს, ზვიადაურს, ალექს დავითაშვილს, ხებს და ხებს და ხებს, მათ ჭიდაობებს ვაჩვენებდი. ძალიან აქტუალური იყო, დამპირდა, რომ ფედერაციაში ჩამოყალიბებაში დამეხმარებოდა. მათი დაფინანსებით რამოდენიმე ჯერ ჩვენი ქართული მოჭიდავეები უნდა მიეწვიათ და გვენახებია თურქეთის მხარესათვის ჩვენი ქართული ჭიდაობა როგორი იყო, მაგრამ მოხდა ისე, რომ არჩევნები ჩატარდა ართვინში და ართვინის მერად კეჭი იყარა და დღეს ართვინის მერია ბატონი მემედ ხოჯა თეპეტი. ასე რომ დიდი საქმე გავაკეთე ამ სამი წლის განმავლობაში, ის რომ სოფლიოს პირველობაზე დავდივართ, ჩვენი სპორტსმენები დაგვყავს საერთაშორისო ტურნირზე და ასე შემდეგ. დიდი მადლობა, გაიხარეთ. აი, ორი ოდე სიტყვით, რომ მოახსენოთ მაყურებელს თქვენი სამომავლო გეგმები, ორი ოდე სიტყვით, რომ სამომავლო გეგმები ის არის, რომ მე რომ 2004 წელს აჭარის ფედერაცია ჩამოაყალიბე, ქართული ჭიდაობის ფედერაცია ჩამოაყალიბე აჭარაში, მაშინ ვთქვი, რომ აჭარაში ქართული ჭიდაობის ფალავანს რო გავხდი აჭარელს, იმ დროს დავანებებ თავს წავარქო და მესამე ადგილზე გავიყვანეთ. გავიყვანეთ რა, გავიდა თავისი ჭიდაობი და თავისი სიძლიერით ვახტანგ გიზოვიძე წარსულში და ჩემპიონი არ აქვს. ალბათ მინდა ვიბრძოლო კიდევ, რომ აჭარელი
ფალავანი გახდეს და სულ მერე წავალ იქიდან გავდინარე რომ ის ფალავანი იმედები მექნება იმისა რომ გააგზელებს გზას ჯემალ ზულუგიძე ფედერაციის პრეზიდენტი ძალიან შემართებულია ძალიან პოტენციურია ძალიან ძლიერი პიროვნებაა და ქართული ჭიდაობა არ დაიკარგება რეგიონში დიდი მადლობა ბატონო პაატა დიდი მადლობა ჩვენს ტელემაყურებლებს ჩვენთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა მომავალ სამშაბათამდე კარგად სამდებოდეთ მადლობთ